შეყარებული განზარს დაკონტაქტებას გამოხმაურებას ნაბიჯებს და ნახოთ თქვენთვის რა ინფორმაცია აქვს ტაროს 1 2 და 3 აგვისტოს ბოლომდე მისი ნაბიჯები თქვენკენ ეს ადამიანი გაგვერდებათ, მას დიდი სურვილი აქვს, რომ თქვენ შეხვდეთ. Უბრალოდ თავს იკავებს, იმიტომ რომ ელოდება თქვენგან ნაბიჯებს. გესმით? Ეს ის სიტუაცია, როცა არა იმან გადმოდგას ნაბიჯი, არა მე რატო და არა იმან, არა მე. Მოკლედ, აი ასე. Გაგვერდებათ ეს ადამიანი, მაგრამ საბოლოოდ მაინც თქვენი შეხვედრა. Აი ესე. Ჩემო კარგებო, აგვისტოს ბოლომდე თქვენ შეხვდებით ერთმანეთს. Აი ესე. Bedineri, augustos tvoi cornodet. Mă mulțumesc pentru